დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მე გახლავართ თამუნა ლომიძე, იოგის ინსტრუქტორი. ეს კი ნინია. ნამასტე, გამარჯობა. მე ვარ ნინი პატატონაშვილი, წარმოვარჩიშე. გვიხარია ჩემო პატარა ბოისო თქვენთან შეხვედრა. დღესაც ტრადიციულად ვივარჩიშებ. დღეს გვექნება უკვე გაწელვების სერია ნომერი 3. ზათხარ? დიახ. მაშინ დავიწყოთ. ხელები გადავშალეთ, ჯერ ერთი, მერე მეორე. კიდევ ერთხელ. თანვისუნთქოთ. თითქოს ვზივართ ნავში. და ეს არის ჩვენი ნიჩბები, რომელსაც აი ესე მხიარულად უსმევთ. ახლა შეგვიძლია წამოვიღოთ უკნიდან წინ. ვსუნთქავთ ბავშვებო. კარგიანი. ახლა გავახუროთ ჩვენი კისერი. დავიწყოთ ესეთი წრიული მოძრაობები. ჯერ ერთ მხარეს, მერე ისევ ქვემოდან დავატრიალოთ, მარჯვენა მხარეს ავიხედოთ, თვალები დავხუჭოთ. კიდევ ერთხელ მარცხენა მხარეს ავიხედოთ, მერე მარჯვენა მხარეს. და კიდევ ერთხელ. სუნთქვა არ დაგავიწყდეთ. ახლა გავხედოთ ჩვენს მხრებს ნინი. მარცხენა და მარჯვენა მხარეს. და ახლა ზემოთ და ქვემოთ. ზემოთ ახედვის დროს შეგიძლიათ ჩაისუნთქოთ. მე ქვემოთ ამოისუნთქოთ. მოდი ახლა დავჭექით გასწორებული ფეხებით, ჩვენი ფეხებით ცოტა გავახუროთ. დავატრიალოთ ტერფები ჯერ ერთ მხარეს. შემოხაზოთ წრე. ვისუნთქოთ, შევიგრძნოთ ეს ნაწილი. ახლა მეორე მხარეს. ახლა გადავშალოთ წინ კარგად, მივაწვეთ ტერფებს, კარგად გავწელოთ მერე ჩვენსკენ. კიდევ ერთხელ წინ, მერე ისევ ჩვენსკენ. და კიდევ ერთხელ წინ, მერე ჩვენსკენ. ახლა წავედით ჩვენი პარალონის ბოლოში და აქედან სახალისო მოძრაობებით წამოვედით წინ. აი ამ მოძრაობით თან ფეხებსაც ძალიან კარგად ვახურებთ. არა მხოლოდ ფეხებს, მათ შორის მენჯის ნაწილსაც. ახლა წავედით უკვე. თან ვისუნთქოთ ბავშვებო. შვენიერი. ახლა ისევ გადავინაცვლოთ პარალონის ცილინდრში. და გავახუროთ ჩვენი გვერდითი მხარეები. ერთი ხელი დავდეთ, მეორე ხელი, ანუ დისტანცია გადავზომოთ. დავდოთ იდაყვით და ესე გვერდიდან წავიდეთ, ხელი გადმოვიტანოთ ყურთან ახლოს ნინი და მზერა გააყოლეთ ხელს. თან ვსუნთქავთ. შვენიერი, ხო მეორე მხარეს. დავდეთ, მეორე. ჩავედით იდაყვზე. ანი გავასწოროთ. გადმოგვაქხელი. ზერას გავაყოლებთ ხელს და ვსუნთქავთ. შვენიერი. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენს ახალ მოძრაობებზე და დღესაც გავაკეთებთ რამდენიმე სავარჯიშოს იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავწელოთ და კიდევ უფრო მოქნილი გავხადოთ ჩვენი სხეული. წამოვნექით ნი. დგებით აი ესეთ პოზიციაში. დაახლოებით აი ეს გავშლით ფეხებს. ხელები შევაერთოთ უკან, აი ამ კარგად გავიჭიმოთ მკერდი წინ. ამ ვისუნთქოთ და ჩვენი ფეხისკენ ხელებთან ერთად დავეშვით. რაც შეიძლება ახლოს შეეცადეთ ბავშვებო.
თან შეინარჩუნეთ ბალანსი და თან გააწერეთ თქვენი სხეული. მათ შორის იწელება როგორც ფეხის უკანა ზედაპირები, იწელება თქვენი აი ეს მთელი ზედატანი. ეხლა იგივე ვცადოთ მეორე ფეხზე. ყოჩა კარგია. ცოტა ეს ფეხი უკან, ოდნავ ეს ფეხი უკან. აი ხა ჩადი. ფეხი სწორად, თუ დისკომფორტს იგრძნობთ, შეგიძლიათ რომ მოხაროთ და მე ისევ გაასწოროთ. აი ესე. ჩადიხართ იქამდე, სადამდე შეგიძლიათ. ამოვედით. ეხლა ფეხები გავშალოთ, ნი აი ესე შენსამპაროზე. ჩავისუნთქოთ ჯერ. ამოვისუნთქეთ და დავაშვით ნახე შენსავე ფეხებს ჩააღწევი, ჩააღწევი ბოლომდე, მე ჩაეჭიდე კოჭებს. და შეეცადეთ რომ თავი დავდოთ ქვემოთ. ისე რომ ზემოთ ამოვიხედოთ. შვენიერი. ყოჩა. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე, ამოვისუნთქე და დაეშვი. შეგიძლიათ აი ესე მკლავები მოხაროთ, ეს დაგეხმარებათ რომ რაც შეიძლება უფრო კარგად შეწიოთ ტანი თავი შიგნით. და როგორც ხედავთ, მთელი სხეული ჩართულია, ხელები, ფეხები, მთელი ტანი, ესე ვთქვათ, იწელება. ძალიან კარგიანი. შეგვილია, დავსხდეთ. მაშა, ასე ჩემო პატარებო, დღეისათვის უეს იყო, ბედნიერად. ნახვამდის.